ლი ექსპერტი ვიწყებთ ქართულის ოცნების წარმომადგენლით დავით ჭეჭინაძე ახაზზე. საღამოშვიდობისე ბატონ დავით, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მადლობა. ბატონ დავით, ჩვენ ვცდილობთ გავერკვეთ ზუსტად რა პოლიტიკა აქვს მთავრობას შემცირებებთან თუ რეორგანიზაციასთან მიმართებაში. მედია თქვენ დაგვეხმარებით ახლა ამაში, ვინაიდან ნახეთ შინაგან საქმეთა მინისტრის კონკრეტული განცხადება, ვისმენთ ასევე მაგალითად ჯანდაცვის მინისტრის პოზიციას, რომლის ამოცანაც არის ხელფასის გადანაწილება მუშაობის ეფექტურობის პარალელურად. მოვისმინეთ კახიკალაძის პოზიცია, რომ შემცირება უნდა იყოს უკანასკნელი ზომა. აგერ არის ზვიადძიძიგურის განცხადება, რომ ეს არის სწორი გეგმა. მოკლედ ზუსტად ვერ და განათლების მინისტრი რაც მთავარია, რომელიც ამბობს, რომ ოპტიმიზაციის პროცესში მისი დაქვემდებარებაში მყოფი უწყებიდან 200-დან 250 ადამიანი უნდა წავიდეს სახლში. ბოლოს და ბოლოს არის შემცირება დაგეგმილი თუ არ არის შემცირება დაგეგმილი? ძალიან ძნელია ხო, რა თქმა უნდა, ადამიანებს გამოუცხადო, რომ ისინი არიან განთავისუფლებული სამსახურიდან. განსაკუთრებით, როდესაც ქვეყანაში მეტნაკლებად ეკონომიკური სიტუაცია არის ცოტა რთული, იმიტომ რომ მოიხსენებათ, არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს რეგიონში მთლიანად და საერთოდ სოფლიოში გარკვეული ცვლილებები არის ეკონომიკის თვალსაზრისით. თქვენ ხედავთ კიდე, რომ ევროპაში საერთოდ ძალიან დაძაბული სიტუაცია, ფონი სოფლიოში საერთოდ არის ძალიან დაძაბული და ეს აისახება, რა თქმა უნდა, ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ და ეკონომიკურ სიტუაციას. ახლა რაც შეეხება თვითონ ოპტიმიზაციას, თქვენ მოგეხსენებათ, რომ როდესაც არის რაღაცა გასაჭირი ფინანსური, ესე რომ ვთქვათ, რაღაც ადამიანები, პიროვნებებიც რო ავიღოთ არა სახელმწიფოს მასშტაბით, ცდილობენ მაქსიმალურად შეამცირონ თავისი ხარჯები და ის, რაც მათ გააჩნიათ შემოსავალი, მაქსიმალურად გადაანაწილონ, რომ არ განიცადონ ის სირთულე, რომელიც მოყვება ხოლმე ეკონომიკურ პრობლემას. ახლა კონკრეტულად თუ ვილაპარაკებთ, ხო, მე ვიცი, რომ მაქსიმალურად ყველა მინისტრი ცდილობდა თავისი უწყების ფარგლებში მაქსიმალურად პროექტიან უფრო მეტი პოზიცია დაეცვა შემცირების თვალსაზრისით. ყველა ის ბრძოლობდა, რომ ისინი ყველა ბრძოლობდნენ, რომ მაქსიმალურად ნაკლებად შემცირებიათ თავიანთი უწყებები. მაგრამ არის რეალობა დღეს და რა თქმა უნდა იყო წარსულში ის რეალობა, ეს მემკვიდრეობა, გაბერილი შტატები, ესე რომ ვთქვათ, ეს არ არის დღევანდელი დღე და სააკაშვილის ხელისუფლებიდან მოყოლებული, თქვენ მოგეხსენებათ, როგორ ხდებოდა დასაქმების პროგრამის ამუშავება, როდესაც უბრალოდ ყოველგვარი იმის გარეშე, ყოველი არჩევნების წინ თქვენ გახსოვთ, ნაციონალური მოძრაობა სხვადასხვა დასაქმების პროგრამებს აცხადებდა და ის კერძო სტრუქტურებს ავალდებულებდა ამ ხალხის დასაქმებას. დღევანდელი ხელისუფლება ზუსტად ამით გამოირჩევა, რომ მთელ თავის სიმძიმე, ამ მთელი ამ გასაჭირის სიმძიმეს იღებს თავის თავზე და მაქსიმალურად ცდილობს როგორმე დაალაგოს ეს საკითხი. ბატონ დავით, ძინა ხელისუფლება შეიძლება რომ ჩაკეტრათ კითხვით, იყო თუ არა გამოსავალი თვითონ სამინისტროების ოპტიმიზაცია, შემცირება და თვითონ მინისტრთა და უმაღლესი მენეჯმენტის აი ამ პირების ხელფასების შემცირება იქნებოდა თუ არა? ეს უფრო გასაგები აუდიტორიისთვის და არა ის, რომ ერთი ხელის მოსმით თქვა 200-250 ადამიანი ახლა სახლში უნდა წავიდეს, საახალწლოთ არის თანის საჩუქარი გამოწერილი, შეიძლება ასე ითქვას, და თან მით უმეტეს თუ მათ მიაყოლეს ბალასტია, ვინც არის გეთანხმებით, რა თქმა უნდა. კი, მაგრამ მე გეტყვით, რომ თქვა შინაგან საქმეთა მინისტრმა ორი მინისტრის მოადგილის თანამდებობა შეამცირა, მოგეხსენებათ, და არ არის ხა ეს გამონაკლის. რა თქმა უნდა, ძალიან მძიმეა ნებისმიერ ადამიანს გამოუცხადო, რომ სახლში უნდა წახვიდე. თუმცა ის ხა ცოტა გადაუხვევ და ისეც ვიტყვი, რომ შეერთებული შტატების დღევანდელი პრეზიდენტი, ახალარჩეული დონალდ ტრამპი, გახსოვთ, რომ გადაცემა კი ქონდა, სადაც ის ხალხს ანთავისუფლებდა და პირდაპირ ეუბნებოდა, რომ თქვენ ხართ განთავისუფლებული, ხო? იმიტომ რომ ცხოვრება ესეა მოწყობილი, როდესაც რაღაცა ეტაპი იცვლება და სხვა რაღაცა დგება ჩვენ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, რაღაც კარდინალური ცვლილებებია მისაღები. აი ბატონ დავით, მე მარტივად გეტყვი, ჩვენ შეგვიძლია კიდე დავამატოთ უკაცრავად. შეიძლება აი ტრამპი რაკი გაახსენეთ, მისი ყველა არაპოპულარული გადაწყვეტილება წინასწარ საარჩევნო პროცესშიც იყო ცნობილი,
თქვენ მისგანი მით განსხვავდებით, რომ წინასარჩენოდ არ გითქვამთ თქვენი ვთქვათ საჯარო უწყებებში დასაქმებული მოქალაქეებისთვის, რომ შეიძლებოდა ისინი სახლში წასულიყვნენ არჩევნების დასრულებისთანავე? არა, არჩევნების დასრულებისთანავე არავინ არ გაუშვა ისინი სახლში. ელემენტარულად ხო გეუბნებით, რომ თვითონ აი ამერიკაში ჩატარებული არჩევნების შემდეგ მსოფლიოში სხვა ეკონომიკური სიტუაცია დადგა. იმიტომ რომ ზუსტად ეს იყო მიზეზი, რომ ეს არჩევნები აბსოლუტურად განსხვავდებოდა წინა არჩევნებისაგან. ეს არ იყო ტექნოლოგიური არჩევნები, ეს იყო იდეოლოგიური არჩევნები და ამერიკის პრეზიდენტი ეხლად არჩეული, ის თავის პროგრამაში მუდმივად აცხადებდა, რომ დოლარის გაძვირებას გამოიწვევდა რა. მას მოუმატებდა ფას. დაკეტავდა ამერიკის ეკონომიკას სხვა ქვეყნებისთვის. პროტექციონიზმით დაკავდებოდა, რადგანაც აეშერება ეს დღეს მე ვერავინ ვერ დამარწმუნებს, რომ მსოფლიოში არის რომელიმე ისეთი ეკონომიკა, რომელსაც შეუძლია წინააღმდეგობა გაუწიოს შეერთებული შტატების ეკონომიკას. იმიტომ რომ თუ კი რამე იწარმოება დღეს მსოფლიოში, ყველა ცდილობს მაქსიმალურად, რომ შეერთებულ შტატებში გაყიდოს და თუ დანარჩენი რამე იწარმოება კიდე, იმიტომ იწარმოება, რომ იმ ადამიანებმა იმ ქვეყნებმა იყიდონ, რომ ისევ შემდეგ შეერთებულ შტატებში გაყიდონ. დოლარი არის მსოფლიო ვალუტა, ის არის ძირითადი მამოძრავებელი ეკონომიკის და ამიტომ ეხა თუ ვიღაცა მე შეგახსენებ, თუ საბჭოთა კავშირში საერთოდ 67 კაპიკი ჰქონდა დოლართან მიმართებაში დადებული, მაგრამ ეს იმას ხო არნიშნავს, თუ საბჭოთა კავშირის ეკონომიკა იყო უფრო ძლიერი ვიდრე შეერთებული შტატების. ეს შემდეგ განვითარებულმა აი რისით მაგნებავთ ამიტომ, ბატონ დავით, თქვენ ხშირად იხმობთ ამერიკის შეერთებული შტატების თემას. აი ერთ-ერთი თქვენი ძალიან პოპულარული განცხადება მიკავი ახლა ხელთ, თქვენ ამბობთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკური განვითარების პროგრამა არის ჩვენი პროგრამიდან გადაწერილიო, ოცნების პროგრამიდან გადაწერილიო. თქვენ ტელევიზია მე ეს რამ შეგაგონათ ბატონ დავით აი ამის თქმა? ტელევიზია მგონია, მაგაში იყო ძალიან დიდი იუმორი. მოგახსენებთ, რომ მე მაგამდე კიდე მქონდა ჩანამატირო, საერთოდ ეს იუმორით იყო ნათქვამი, ირონიით, ესე ვთქვა, რადგანაც ჩვენი ოპონენტები სულ გვაკრიტიკებდნენ, რომ ბატონ დავით, უკაცრავად ხმის ხარვეზი გვაქვს ახლა ჩვენ ეთერში, ძალიან დიდი ბოდიში, ხმა გაფუჭდა, მიკროფონს რაღაც დაემართა. ზუსტად ახლა დისტანციაზე მიჭირს იმის თქმა, რა დაემართა მიკროფონს, თუმცა იმედია გაასწორებს ჩვენი სამსახური. ნენა, ინტერვიუ ჯერ პრაქტიკულად არ დაგვიწყია და შევფერხდით. ჩვენ საუბრობთ ოპტიმიზაციაზე, კადრების შესაძლო შემცირებაზე სახელმწიფო უწყებებში, თუმცა ამასთან დაკავშირებით ჩვენ ერთიანი პოზიცია ჯერჯერობით არ გვაქვს. მთავრობის ითქვა 10 პუნქტიან გეგმის ფარგლებში, რომ ადმინისტრაციული რესურსი შემცირდებოდა 10%, შემდეგ ბიუჯეტის პროექტში და უკვე დამტკიცებულ ბიუჯეტში ეს ზუსტად ამ რიცხვით 10%-ით შემცირებით არაისახა. ვისმენთ სხვადასხვა პოზიციონირებას, როგორც მინისტრთა კაბინეტში წარმოდგენილი მინისტრების მხრიდან, ასევე ქართული ოცნების პოლიტიკური გუნდის მხრიდან. ჩვენ დაგვებრუნდა დავით ჭეჭინაძე. ბატონ დავით, ჩვენ პრაქტიკულად ვერ გავიგეთ თქვენი პასუხი აი ამ შეკითხვაზე და ბრძანეთ ხელახლა თუ შეიძლება. გმადლობთ. მე ვამბობდი, რომ იუმორით იყო ეს ყველაფერი ნათქვამი. მანამდე მე დავამატებ თქვი, რომ როდესაც ჩვენი ოპონენტები ჩვენ გააკრიტიკებდნენ, რომ საქართველოს მაერჩია ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი და ესეთი რამ პრეცედენტი არ არსებობს სოფლიოში, მაშინ ის იუმორითაც თქვი, როდესაც ტრამპი აერჩიეს, აი შეერთებულმა შტატებმა მოგბაძა და პრეზიდენტიც ოლიგარქი აერჩია. უბრალოდ მე მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ სხვა ტენდენცია მიმდინარეობს დღეს სოფლიოში რა. წარმატებული ადამიანები, რომლებიც უყურებთ, ეხლა ყველამ კარგად იცის, რომ ბოლო 10 წლების განმავლობაში სოფლიო ეკონომიკა და საერთოდ ის წესრიგი, რომელიც არსებობს, სტაგნაციაში შევიდა რა. ახალს ვეღარაფერს ვეღარ თავაზობდა ეს დაძაბულობები სოფლიოს სხვადასხვა კუთხეებში და ამიტომ ყველაფერი თხოვნებში და გადახალისებას და ეს არის ის რეალობა, რომელიც დღეს ხდება და ამიტომ იქიდან გამომდინარე არის ჩვენ არა ვართ ისეთი დიდი ქვეყანა, რომელსაც შეუძლია საკუთარი თავი და ჩვენ ვართ ძალიან პატარა ქვეყანა. ჩვენს გარშემო არის რუსეთი, ჩვენს გარშემო არის თურქეთი. თქვენ უყურებთ რა, როგორ ვითარდება იქ სიტუაციები. ახლა ძალიან ძნელია ისე დაიცვა შენი ეკონომიკა, რომ ამ ორი მონსტრის გვერდზე იცხოვრო და მათ რეალურად შენ ეკონომიკაზე გავლენა არ მოახდინონ. მით უმეტეს ახლა თურქეთში საერთოდ ხვდებით თქვენ, რომ ძალიან ძიმე სიტუაციაა და ძალიან ისეთი პროცესები მიმდინარეობს. მე არ ვიცი
პრინციპში ღმერთ მაქნას, რომ ის რაც ხიფათი არსებობს ჩვენ რეგიონში, საერთოდ სირიაში და იქიდან წამოსული, რომ ჩვენ ქვეყანას ყველანაირად არ შეეხოს და ეკონომიკურ სირთულეებს მიუძღვი რომ მოვერევით. ბატონ დავით, აქვს თუ არა ქვეყანას და მთავრობას უბრალოდ იმისი რესურსი, რომ აი ეს კრიზისული მდგომარეობა შესაძლებლობათ აქციოს საკუთარი ქვეყნისთვის, ვინაიდან როდესაც ესეთი გარემოცვა პირიქით, შესაძლოა ყველას დაჭირდე, განსაკუთრებით იმას, ვისი პარტნიორობაც საქართველოს ძალიან სურს და დეკლარირებულად ყოველ შემთხვევაში თქვენ პარტიას გაცხადებული აქვს დასავლური კურსი. როდესაც ახლა თქვენ თქვენს აუდიტორიას ეუბნებით, რომ ეს შეუძლებელია, რომ უსაფრთხოება ქვეყნის დაიცვა, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე პირდაპირი მნიშვნელობით, ამითი ხომ არ აღვივებთ რაღაცნაირი ნიჰილიზმს იმასთან დაკავშირებით, რომ დასავლელი პარტნიორების თემა შეიძლება. არა, არა, აი უტრირებას ნუ აკეთეთ, მე ვთქვი, რომ მე მგონი მსოფლიოში დღეს არ არსებობს არც ერთი ქვეყანა, რომელიც შეერთებული შტატების ეკონომიკა ეკონომიკური ექსპანსიიდან შეძლებს თავის დაცვას, იმიტომ რომ ეს ყველაზე დიდი ეკონომიკაა მსოფლიოში. მე ეკონომიკური თვალსაზრისით და რაც შეეხება ხეთ თქვენ კითხვას, ის რომ ეს არის თუ არა ჩვენი ქვეყნისთვის მართლა შანსი, მართლა ძალიან დიდი შანსი, ხო ჩვენ ვხედავთ, რომ ელემენტარულად ამ რეგიონში ყველაზე დიდი დასაყრდენი ევროკავშირისთვის, იგივე ჩრდილოატლანტიკური ალიანსისთვის, ჩვენ ვრჩებით რა, ეს არის ის კუნძული, რომელზე შეიძლება პრინციპში აეწყოს მომავალი ამ რეგიონის ურთიერთობა, იმიტომ რომ საკმაოდ მძიმე სიტუაცია იქიდან გამომდინარე, რომ თურქეთი ძალიან ახლოს არის, პრაქტიკულად ჩაბმულია ამ ომში სირიაში მიმდინარე, რუსეთი ჩაბმულია, ესენი არიან პრაქტიკულად მხარეები, ისევე როგორც ირანი. ჩვენ გუშინ მოვისმინეთ სამი საგარეო მინისტრის ერთობლივი განცხადება, სადაც ისინი აღიარებდნენ პრინციპში თანამშრომლობის მემორანდუმივით იყო და ისინი პრინციპში აღარცმალავენ, რომ აქტიურად მონაწილეობენ სირიის საომარ მოქმედებებში და აქედან გამომდინარე, ხა ჩვენ პატარა ქვეყანა იმ დასავლური სამყაროსთვის, რომელიც პრინციპში გამოდის, რომ სირიელი ხალხის დასაცავად, ჩვენ ვართ ამ რეგიონში პრაქტიკულად ერთ-ერთი დასაყრდენი, ვისაც და ეს არის, მე ვფიქრობ, ჩვენი ქვეყნისთვის ყველაზე დიდი შანსი, რომ მიღებული ვიყოთ იმ ევროპულ ოჯახში. ბატონ დავით, მოდით დაუბრუნდეთ თემას, რითიც დავიწყეთ. ეს არის ოპტიმიზაცია კადრების. რას გააკეთებს ქართული ოცნება ხელისუფლებაში მყოფი მართველი გუნდი იმისთვის, რომ პროცესი ჩატარდეს ისე, რომ თქვენ არ გითხრან, რომ ძირითადად ეს შემცირებები მოხდა ნეპოტიზმის გათვალისწინებით, ნათესაობის გათვალისწინებით და არა კადრების, ვთქვათ, კომპეტენციის მიხედვით? არ ვიცი, ხა მე მაგაზე როგორ გაგცეთ პასუხი. ჩემი ნათესავი არც ერთი არ მუშაობს სახელმწიფო სამსახურში და ამიტომ არც დათხოვნა არ ემუქრებათ მათ. მაგრამ მეორე ერთ რაღაცას გეტყვით, რომ პრინციპში აი ეს 4 პუნქტიან გეგმაში, სადაც არის 200,000 სამუშაო ადგილზე ლაპარაკი, პრაქტიკულად ეს არის იმისკენ მოწოდებული, რომ ჩვენს ქვეყანაში სამუშაო ადგილები უნდა შეიქმნას, კერძო სტრუქტურებში უნდა შეიქმნას. სახელმწიფოს მართლა ეს იყო მანკიერი, კიდე ერთხელ ვიძახი, ჩევა, როდესაც სახელმწიფო სამსახურში ასაქმებდნენ ადამიანებს. ძირითადი მასა პრინციპში დასაქმებულთა რაოდენობა კერძო სექტორში და სახელმწიფო სექტორში გათანაბრებული იყო ერთმანეთთან. ეს იმისი აღიარებაა პრაქტიკულად ოცნების წარმომადგენლის მხრიდან უკაცრავად, რომ ეს მანკიერება 4 წლის განმავლობაში ოცნებასაც ახასიათებდა? არა, ოცნებას პრინციპში რაც ერგო მემკვიდრეობით, თქვენ მოგიხსენებათ ახლა და ეს პროცესი იმიტომ იყო, მე ვფიქრობ, შეჩერებული პირველი 4 წლის განმავლობაში, რომ არ დაბრალებოდა ოცნებას ისევ და ისე, რომ პოლიტიკური ნიშნით ანთავისუფლებდა ვიღაცას. მე ვფიქრობ, რომ დღევანდელი ჩვენი მთავრობა, პრემიერ-მინისტრი, ეკონომიკური გუნდი ამას ახლა პრაქტიკულად უკვე, თუ გადახედავთ მათ წარსულს, ესე ვთქვათ, თავის მოღვაწეობას მინისტრობის პერიოდში, მათ პრაქტიკულად არავინ არ შეუმცირებიათ და არავინ არ გაუშვიათ სამსახურიდან და პლუს ამას არავინ არ მიუყვანიათ თავიანთი ადამიანი იმ სამსახურში. ეს იმას ნიშნავდა, რომ მაქსიმალურად ცდილობდნენ, არიდებოდნენ იმ შეფასებას, რომ ხალხს უშვებდნენ პოლიტიკური, ანთავისუფლებდნენ პოლიტიკური ნიშნით, იმიტომ რომ ჩვენ ოპონენტებს ყოველთვის მათ ვერ გაუგებს. საერთოდ ძალიან ძნელია მათ კომენტარებზე კიდე რამე კომენტარი გააკეთო, იმიტომ რომ ეს ადამიანები არიან ძალიან ტენდენციურები. ხა დღეს ოდესაც მათგან ვისმენთ, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი ვიღაცას ბალასტს უწოდებს, გაგახსენებთ, რომ მათი ბელადი, მათი მხედართავარი სააკაშვილი ყველას ჩვენ ჩარეცხილებს გვეძახდა, რაც კი რამ ალბათ შეურაცხყოფელი ეპითეტი არსებობდა, არის არ
ინანებდა საზოგადოებისთვის და რაც ყველაზე მთავარია, თქვენ გახსოვთ, რომ ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ მათი გმირები, დღეს პრაქტიკულად ყველა საბრალდებოს კამზეზის და ზოგი კიდე ციხეშია რა და აი მათი ნამოღვაწარს დღესაც კი ქვეყანა იმკის. აი ეს არის ის, რაც შეიძლება მათ ნათქვამზე ადამიანმა კომენტარი გააკეთოს. თუმცა მხოლოდ მათი ნათქვამი არ არის ახლა ოპონირების რეჟიმში, მხოლოდ ისინი არ არიან პარლამენტის გარეთ დარჩენილი ოპოზიცია, ვინც დარჩა და გადარჩა. ასევე საზოგადოების ნაწილი ქუჩაშიც რომ გახვიდეთ, ჩაწეროთ ადამიანების აბსოლუტურად შემთხვევითი შერჩევის პრინციპით, ძალიან ბევრი შეიძლება იყოს თანამოაზრე ამ შემთხვევაში თქვენი ოპონენტების, თუმცა მე მაინტერესებს რა თქვენგან. თქვენ ხართ ხელისუფლების წარმომადგენელი, თუმცა პარლამენტში და როგორც კანონმდებელს წესით უნდა გქონდეთ შეკითხვები მუდმივად მიუხედავად თანამოაზრეობისა მთავრობის მიმართ. თქვენ გაქვთ კითხვები 10 პუნქტიან გეგმასთან დაკავშირებით, გეგმასთან რომლის გამოქვეყნებამაც პრაქტიკულად ექსპერტთა ნაწილი ფიქრობს, რომ გამოიწვია ლარის კურსის ასეთი დოზით ვარდნა. თუმცა მეორე ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს შესაძლოა იყო გამოსავალი, თუმცა უფრო უცირესობაა მომხრე ამ პროექტის. მომავალი გვიჩვენებს ალბათ, იყო გამოსავალი 10 პუნქტიანი გეგმა თუ არ იყო 10 პუნქტიანი გეგმა გამოსავალი. მე ერთი რაღაცა შემიძლია უბრალოდ თქვა, რომ საერთოდ აი ესეთი მოკლე ვადიან პერიოდში რაღაც ვკითხაობა, ეს მადლიერი საქმე არ არის რა. დამერწმუნეთ, ყველა პროგრამა, რომელიც იწერება საერთოდ, ის იწერება მინიმუმ საშუალო ვადიან პერსპექტივაში და მაქსიმუმ გრძელ ვადიან პერსპექტივაში, იმიტომ რომ არ შეიძლება ჩვენ ერთი დღით ცხოვრებას თავიდან დავანებოთ. ეს იყო სააკაშვილის სტილი, პიარის ილი როგორ დღეს ყოფილიყო რაღაცა. მე გაგახსენებთ, რომ ჩვენს ქვეყანაში ლარი 1.38 თეთრზეც კი იყო დასული დოლართან მიმართებაში 2008 წლის წინ, როდესაც ჩვენს ქვეყანაში პირველი კრიზისული სიმპტომები გამოჩნდა. ამიტომ ლარის კურსი, რა თქმა უნდა, ძალიან მტკივნეულია მოსახლეობის მხრიდან. დღეს მე სპეციალურად ვკითხულობდი, რამდენად არის ფასები გაზრდილი. არ არის იმაზე მეტად გაზრდილი, როგორც იზრდება ხოლმე წინა საახალწლოდ. რა სპეციალურად მოვიკითხე ის პირველი მნიშვნელობის საკითხი, პირველადი მოხმარების საგნებზე არ არის მომატებული ფასი. მიუხედავად იმისა, რომ თქვათ მაგალითად ლარის კურსიც ესე გაიქცა, მაგრამ თავარი ის კი არ არის ლარის კურსი რა იქნება. თავარი ის არის აი ამ ლარით, რომელიც ჩვენ ხელში გვიჭირავს, რისი შეძენა შეგვეძლება. ის ხელფასი, რომელსაც ჩვენ მივიღებთ, რისი ყიდვა შეგვეძლება ჩვენი მიტით. ორი, ჩვენ შეიძლება კი არ შევამციროთ, კიდე 10-20% ადამიანების დაუმატოთ თანამშრომლებს, მაგრამ სამაგეროდ ის ანაზღაურება მათ გადაუნაწყვეტოთ, გამოვარო ჩვენ გვეყოლება ბევრად მეტი დასაქმებული, მაგრამ ამავე დროს ბევრად მეტი ისეთი ადამიანი, რომელიც პრაქტიკულად აი ამ მონურ მდგომარეობაში აღმოჩნდება, იმიტომ რომ როცა ადამიანი შრომობს და ის ვერ იღებს ღირსეულ ანაზღაურებას, რა თქმა უნდა, ეს იწვევს უკვე სხვა კატეგორიაში მის გადასვლას. თუმცა, ვიდრე დაგემშვიდობებით, ბატონ დავით, მინდა მაინც კითხოთ უფრო მეტი სიზუსტე პასუხში, გთხოვოთ თუ შეიძლება ამ გეგმასთან დაკავშირებით თქვენ პირადად გაქვთ თუ არა შეკითხვები და სკეფსისი? არა, სკეფსისი არა მაქვს, მაგრამ შეკითხვები ახლა ჩემი პიროვნებიდან გამომდინარე, კითხვები საერთოდ ყოველთვის გამოჩნია. და ხანდახან მაკმაყოფილებს ეს პასუხები და ხანდახან არა. ახლა ვერ ვიტყვი, რომ ხანდახან რაღაცას ვგებულობ ბოლომდე, მაგრამ არის გუნდური. ეს შეიძლება დამიზუსტოთ, რას ვერ იგებთ ამ წუთში ბოლომდე, რა არის გაუგებარი აი ამ პროცესში? ფაქტია, რომ გრძელვადიანი პერსპექტივა ჩვენ ჯერ არ ვიცით, არც საშუალოვადიანი, მაგრამ ფაქტია, რომ ამ გადასახადების ზრდის ანონსმა მეორე დღესვე გამოიწვია ლარის კურსის ვარდნა. თქვენ კითხვები გაქვთ თუ არა და რა მიმართულებით თუ შეიძლება პასუხ გაუცემელ? მე გეტყვით, რომ აი გადასახადების გაზდის თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, მე მაქვს კითხვები, იმიტომ რომ მაგრამ როგორც აგვიხსნეს, ეს იყო იმ დეფიციტის დასაფარად, რომელიც წარმოიქმნა დამატებით და ბიუჯეტი რომ დაბრუნებულიყო იმ პარამეტრებში, რომელიც მოთხოვნილი იყო საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან. ამიტომ რა თქმა უნდა, არავის არ სიამოვნებს არც ერთ კანონმდებელს, არც ერთ მოქალაქეს, ვიღაცას მეორეს გამოუცხადოს, რომ ის რაღაცას მას უძვირებს, რაღაცაზე ფასს უმატებს. რა თქმა უნდა, ეს ძალიან ცუდია, მაგრამ რადგანაც მთავრობა ესე ხედავს გამოსავალს, ჩვენ
პასუხისგებლობას ვიზიარებთ მასთან ერთად და ამიტომ ვფიქრობ, რომ ვალდებულები ვართ ის პასუხისგებლობა, რომელიც აიღო ჩვენმა მთავრობამ, ჩვენ გავიზიაროთ და ამიტომ დავით ახმოთ და გვერდში დაუდგეთ და არ ვიყოთ ოპონირების რეჟიმში. ოპონენტებს ჩვენ ხედავთ, ეხლა მე მინდა ოპონენტებთან დაკავშირებით საერთოდ ამ დედოლარიზაციასთან და იმასთან დაკავშირებით ჩვენი ოპონენტები რო აცხადებდნენ, რომ ხამე თურმე ხალხ შეეშინდა, დოლარი ლარად არ გადაუქციონ ბანკებში და ლარის კურსი ამიტომ დაეცაო. გახსოვთ თქვენ ეს რომან გოცირიძის განცხადება საპარლამენტო ტრიბუნიდან. ეს რბილად რო ვთქვა, მარტო აი უხეშად რო არ ვთქვა, რბილად რო ვთქვა, უვიცობა, იმიტომ რომ თუ ხალხს შეეშინდა, რომ მათ დოლარს ლარად გადაუქცევდნენ, პირველ რიგში დოლარი კი არ გაძვირდებოდა, ხალხი გაიქცეოდა და ბანკიდან უბრალოდ დოლარს გამოიტანდა, მაშინ საბანკო პრობლემა გვექნებოდა დამერწმუნეთ და არა ლარის პრობლემა. კარგი, მადლობა დავით ჭიჭინაძეს, ქართული ოცნების წარმომადგენელს, რომელიც პასუხობდა რვენ შეკითხვებს. ჩვენ რეკლამაზე გავდივართ, რეკლამის შემდეგ ხათნოლა გაზიძე, ფია ხუხაშვილი ჩვენს ეთერში დროებით.